გამანად გურებელი მიწისძვრა თურქეთსა და სირიაში ბოლო მონაცემებით 360-ზე მეტი ადამიანია დაღუპული თურქეთში, სირიაში 217-ზე მეტი. დაშავებულთა რიცხვი კი 2000 საჭარბებს, უცნობია ნანგრევებში მოყოლილთა რაოდენობა. ვარაუდობენ, რომ მსხვერპლის რიცხვი გაიზრდება. ამერიკის შეერთებული შტატების გეოლოგიური სამსახურის მონაცემებით 7.8-იანი მაგნიტუდის მიწისძვრა ადგილობრივი დროით 4 საათისთვის ქალაქ გაზიანტეპთან მოხდა, რამდენიმე წუთის შემდეგ კი ბიძგები განმეორდა. თურქეთის სეისმოლოგიური კვლევის ინსტიტუტის მონაცემებით თურქეთის ისტორიაში ეს სიდიდით მეორე მიწისძვრაა 1999 წლის შემდეგ, როცა ჩრდილოეთ დუზჯეში 7.4 მაგნიტუდის ბიძგებს 17000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. თურქეთის ხელისუფლებამ განგაშის უმაღლესი დონე გამოაცხადა და დახმარება საერთაშორისო თანამეგობრობას თხოვს. თურქეთს სირიის საზღვარზე მომხდარი ძლიერი მიწისძვრის შემდეგ ცუნამის საფრთხეა იტალიაში. ძლიერი ბიძგები იგრძნობოდა საქართველოში, კვიპროსზე, ეგვიპტეში, სირიაში, ლიბანსა და ერაყში.